არის სამთავრობო ორგანიზაციამ დევნილი ქალების საკუთარი უფლებების დაცვისათვის დღეს პრესკონფერენცია გამართა. ნონა უბილოვა აცხადებს, რომ მიმართვა გაუგზავნა განსახლების მინისტრ დავით დარახველიძეს და საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრ დავით სერგენკოს. მისი თქმით, ამ დღეებში მედიაში გავრცელდა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს განცხადება, რომელშიც სამინისტრო მოუწოდებს ეგრეთ წოდებულ შეჭრილ დევნილებს და უყოვნებლივ დატოვონ მათ მიერ ოკუპირებული ობიექტები. წინააღმდეგ შემთხვევაში მიღებული იქნება შესაბამისი ზომები. ზუგდიდში ჩასახლებულმა დევნილებმა არაერთგვარ უნდა და შეშფოთებით მიიღეს ეს განცხადება, რომელშიც გაურკვეველია ძალიან ბევრი საკითხი, აცხადებს ნონა უბილავა. მე პირადად დაემატა რამოდენიმე კითხვა და ასევე დევნილებს დაემატათ რამოდენიმე კითხვა. რატომ გაკეთდა ეს განცხადება დღეს, როდესაც განსახლების სამინისტრომ ძალიან წარმატებულად დაანონსა ზუგდიდში 8 საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა. ასევე ძალიან საინტერესოა, თუ რატომ გადაამისამართა ეკონომიკის სამინისტრომ დევნილების პრობლემის მოგვარება არა განსახლების სამინისტროზე, არამედ ადგილობრივ თვითმმართველობაზე. ისინი ვინც არიან ვალდებული იმაზე, რომ განსახლება მოხდეს და დაიცვას დევნილის უფლებები, ეს ადამიანები არაფერს არ უხდიან მათ. ინფორმირებულობის ნაკლებობა უბრალოდ არის ყველაფრის მიზეზი. მისი თქმით, აღნიშნული განცხადება ხელს უშლის სამოქმედო გეგმის განხორციელებას და არ არის გამორიცხული, რომ აღსრულების პროცესში დაერღვეს დევნილის უფლებები. აღნიშნულ საკითხზე არასამთავრობო ორგანიზაცია კომპეტენტური სამთავრობო სტრუქტურების წარმომადგენლების ჩართვას გეგმავს და მათივე მონაწილეობით შეხვედრის გამართვას უახლოეს დღეებში აპირებს.